Shabbat. Victor stress sits hiak. Rimito matsari kargi. 6 saatiani kurieri shemdeg. ყველაზე მუსიკალური საბავშვო პროექტი. მე მგონი ჩვენ გვაქვს სიცხე დღეს. ჩვენ ახლა ჩვენ ქულებს ვერ დაგიწერთ ჩვენ აქედან და. ნამღერი ფანტასტიური, დაკრული ხო რაღაცა, გასაგიჟებელი, გასაგიჟებელი. ანაბანა რუსთავი ორზე. ძველი ჯობია ახალსო, როგორც კომბოსტო ჭარხალს. მე ხომ გითხარი ჩვენ დღეს სიცხე გვაქვს.